გამიყვარდა. რამდენჯერ მეტკინე და თუ რამდენჯერ გამიხარდა. და ამის გარდა ტანსაცმელი გამიბანძდა. ეს გამიწყალდა. ერთად ვარ ჩემ ვერასოდეს გამშნელ. მოდი ნუ და მეორე წალი მარჯვნივ. საყოველთაო რეგულარულ ჯიბებში. კარგი არა ჯიბეში და პირდაპირ ვარ ესე ვემალები მე ვარ ესე ვიტანჩერთი მეორე ეს და მელოდები ჩათი აქ სიმღერაში. შენ კი წინ შანდელზე ვერ შეხავი ბიზნესს და პეროტრაში ვერ შევაქენებ ინიამ სასოს გაიგონოს როგორ შემაწირო ბალახს რომ დაიბალოს ისე ვერ დაგიმალოს დამაშენია რომ კაიტი მომიღებს ბოლოს ისე ნაპასებს ვაფასებ ვიტობ სალავსებ და მერე გავაგვიძებს ფიქსი სხვა ბაზრე შემოგთავაზებ ახალ ნაზრებს ახალ თემაზე რასაც არ დაწვიდი გამოგჭა გამაზე საზანოზაძე ვარ ვდგავ დაფიცვა თუ რა მოხდება არ ვიცი და ყვა კვლავ ფილტვებს ვეწევი დავსვა და ახალ ეპოსიდან ყვება მაგაზინი დარდამყვა მოუხანდელი ფრაგი მედებს ყველა ბანკი გამოსულები არიან რომ არ იყო ხარკი კარგი რა როგორ ვეღარ ვიყავი მთელი საქართველო ვალშია ბანკშია შენ პროცენტს ვიხდი ვეღარ ნაგობს გამოსატანი ქართველებს და სად არის რაიმე გამოსავალი არ არის ქუჩაში სულ ყველა დაბრუნებული რომ აბიჭებს ყველა იმეღდის მოგორებას და გამოსწორებას ჩანიჩობენ მაგრამ ნეინება დურას უნდა შოდა ქმარი ჟურნალისტი ფიქრობს მთავარი პრობლემა არის ეს არის ესპერტის ოპერაცია არა ნუ კი კოშკერიშვილს მოხდენო და ოზიან და ეი პარადი ბოვის დღე რუსთაველი იქიდან ახსოვს მე ტაბური კი მეტი არაფერი გასახსენებელი და მხოლოდ დერი მხოლოდ და მეტი არაფერი ილია და აკაკი ერევათ ერთმანეთში მაგრამ არასოდეს იჭრებიან ინტერნეტში. შენ რა ცხოვრები ცხოვრობ ბიჭო? რავი მე მაო ფეისბუქზე იმენა ჯიტა მეზობელი უბნები კი ერთმანეთის გრისნიაში ყოველი მაღაზია იჩობა მისიაში ვიღაცის სიძაშვილი სული ჩიდება კომისიაში და ნიჭიერი ვერასოდეს ვერ ხვდება სიაში კანონმა აგვიკრძალდა მოსაწევი რა ვიღარ და და პატარა ბავშვებიც კი მეგობრობენ ამ დაწესდა ვფიქრობ მეგობრებს რამდენიმე დღეში ძმარა ჩაობარებს სადაც ყაცაბა ცალურ წეში საყვარელო შენ ხო გინდა წასვლა ევროტურში მე კი კონტროლიორს ვერ იდევი ავტობუსში აგვისტოში სიცხეში გულში სასჯელოცებ მე არ ჩავეჩო ბანკის დაომბალის პროცესს როცა მეკითხები შენ ხო როცა ვხედავ მე შენ რომ იმედები გაგითრო მე უბრალოდ შენი მოგზნები და მარტო იმას საყვარელო მეკითხები რატო ეწევი რატო ვსვალ მაშინ რამდენიმე კითხვას არ გისვալ შენ ხო მიმატოვებ იმიტომ რომ ეწევი და ვსვალ რომ ეწევი და ვსვალ რომ ეწევი და ვსვალ მეკითხები ესე გემრიელა რატო ვსვალ მაშინ რამდენიმე კითხვას არ გისვალ ესეთი გემრიელი.